ამები ტელეკომპანია კავკასია პროგრამა ვარსკვლავები გვამსვლობენ მე თელზაყვანი მიხეილ ცაგარელი და ჩვენ ტრადიციული რუბრიკა რომელიც ასტროლოგიას ეხება და თემატიკა რომელიც დღესაც უკვე ყველაზე აქტუალურია კორონავირუსზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ ახლა პირველ რიგში ის თუ რას მიქადიან ვარსკვლავები რა ტენდენციები ამასთან მოსაუბრებელი და როგორ გავიაროთ ეს პერიოდი და რას უკავშირდება იგი მინდა გითხრათ რომ საკმაოდ მნიშვნელოვან ზონაში შევდივართ იგივე დავუშვათ თუ კორონავირუსზე ვისაუბრებთ მინდა აქვე კიდე ერთხელ გითხრათ რომ ჩვენ შევდივართ ძალიან მნიშვნელოვან ფაზაში ანუ ამას ექიმებიც ანონსებენ და ამ შემთხვევაში ექიმები და ასტროლოგები აბსოლუტურად ეთანხმებიან ერთმანეთს ისინი პრაქტიკული გამოცდილებიდან გამომდინარე ჩვენ ვარსკვლავური ზეგავლენიდან გამომდინარე რომ საზოგადოება უახლოვდება მე-13 ტალღას ასე ვთქვათ კორონავირუსისა რომელიც ჩვენ აუცილებლად უკვე აი ამ კვირიდან თვალშისაცემი გახდება და ეს მე-13 ტალღა რა სკოლია იქნება ძალიან მნიშვნელოვანი საკმაოდ ძლიერი იმიტომ რომ მას უწევს ამ ტალღის აგორება ვერძის ზოდიაქოს ნიშანში იმიტომ რომ ზე ახლა გადის ვერძის ზოდიაქოს ნიშანს და მაგალითად ვერძი ერთ-ერთი ყველაზე აგრესიული ზოდიაქოს ნიშანი ამიტომ თვითონ კორონავირუსის ფორმებმა შეიძლება ცოტა აგრესიული ელფერი შეიძინონ და ამ ხრივ ასე იგი ცხადია ეს პრევენციული აუცილებელი პირობები რაც ჩვენ დაგვისახეს ექიმებმა ეს ყველაფერი უნდა შესრულდეს და ყურადღება მიაქცეთ ყოველივე ამას რომ შედარებით მშვიდად გავიაროთ ეს პერიოდი თუმცა კორონავირუსის საკითხებზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ ახლა მე მინდა პირველში წარმოვიდგინოთ ასტროლოგიური ხედვით და კუთხით ესე იგი რა ტენდენციები ამოსაოდნელი უკვე შემდეგი კვირიდან და ეს პერიოდი გასტანს თითქმის მინდა გითხრათ რომ დაახლოებით 23-24 აპრილამდე და რატომ იმიტომ რომ 23-ში ჩვენ გვაქვს ახალმთვარეობა ეხლა ჩვენ გვაქვს 8-ში 8 აპრილს სავსე მთვარეობა და ეს სწორედ სავსე მთვარეობიდან ახალმთვარეობამდე პერიოდი ყოველთვის ადამიანთვისაც როცა ეს ხდება ვერძის ზოდიაქოს ნიშანში პირველ რიგში ეს ყოველ შემთხვევაში მათ შორის ეს მიმდებარე პერიოდი ყოველთვის საკმაოდ რთულია და ამას დაემატა ისიც რომ დედამიწა ეხლა აი უკვე შემდეგ კვირიდან გადადის უარყოფით ენერგოველში რაც დამატებით ასე ვთქვათ დაძაბვას გამოიწვევს გეომანტია იცვლება დედამიწის უარყოფით და ამიტომ ეს უფრო მეტ სირთულეებს წარმოქმნის ამიტომ სწორედ ეს პროცესები აი ამ მოვლენებთან იქნება დაკავშირებული არ შეიძლება კორონავირუსი მოდით ახლა ზოგადად კორონავირუსი პირდაპირ კავშირში ამას შორის კოსმიურ ფაქტორებთან, კოსმიურ ენერგიებთან და ამისგან განსხვავებით, ასე ვთქვათ, ცალ-ცალკე ამას ვერ განვიხილავთ. პირველ რიგში, ესე იგი, რა ტენდენციები გველოდება ზოგადად, უკვე შემდეგი კვირიდან, შეიძლება ესე ვთქვათ, რომ დაახლოებით უკვე 6-7, მოდი ასე ვთქვათ, აპრილიდან, უკვე სადღაც 6-დან შეიძლება ესე ვთქვათ, იმიტომ რომ უკვე 6-ის თვალშისაცემი იქნება ის, რაც ჩვენ 7-ში გველოდება მარს ურანის ძალიან დაძაბული 90 გრადუსიანი დამოკიდებულება ცისკაბადონზე ეგრედებული კვადრატურა, რომელიც ყოველთვის ძალიან ძაბავს სიტუაციას, ქმნის მეტ აგრესიას, ქმნის მეტ კონფლიქტებს, მეტ ტრავმებს ავარებს და შემდგომ უკვე 6-ში ეს თვალშისაცემი იქნება და მეთქეთ ეს 8-ში, როდესაც ჩვენ სავსე მთვარე გვაქვს და სავსე მთვარე მოგეხსენებათ ახლა ერთ დღეს არასოდეს არ არის გათვლილი. სავსე მთვარე ყოველთვის მოქმედებს წინა დღეზე და წინა დღეზეც. ასე რომ უკვე შეგვიძლია თქვა 16 აპრილიდან ჩვენ შევდივართ იმ დროის მონაკვეთში, რომელიც იქნება ალბათ საკმაოდ რთული. დაახლოებით 24 აპრილამდე მაინც გასტანს ეს პერიოდი. ამ პერიოდში მინდა აღნიშნო, რომ ავიტამინოზის ზონაში ვართ, ახლა ვიტამინის ნაკლებობა უდავოდ, ამიტომ იმუნიტეტი ავიტამინოზის დროს კლებულობს, ამიტომ შემთხვევნა შეძლებს და გვარად რაც მეტად ვიტამინებს მიიღებთ. თუგინათ ბზასახით იყოს, თუგინათ რასკველია მეტად ასე ვთქვათ, იმ ხილიდან ბოსტნეული და რომ თქვა ნელ-ნელა ჩდება, იქნება ძალიან კარგი. ეს იგი მაქსიმალურად დაეხმაროთ ორგანიზმს, რომ ვიტამინებით შეევისოს იგი, იმიტომ რომ ახლა არის სწორედ ზონა ავიტამინოზისა. და ხედავთ ამინდები ცვალებადია და იქნება კიდევ ცვალებადი, იმიტომ რომ აპრილის პირველი ნახევარი არასოდეს არ იყო სტაბილური, ისე როგორც მარტის მეორე ნახევარი. ეს ვერძის ზონა და აქედან გამომდინარე გვექნება კიდე ტემპერატურული ცვლილებები, რაც ნეგატიურ ზეგავლენას ახდენს გულსეძაროვან სისტემაზე, ადამიანის განწყობას და ასე შემდგომ. და ეცეთ არ გაცივდეთ, რაც თავარია, იმიტომ რომ გაცივების დროს იმუნიტეტი კლებულობს, მოგეხსენებათ და ტემპერატურულმა ცვლილებებმა შეიძლება ამასაც შეუწყონ ხელი და ამ ხრივაც ვიყოთ ცოტა თხილად და ყურადღებით და ეს ყველაფერი ესე იგი უკვე 6 აპრილიდან იწყებს სამქმედებას ხვალიდან ფაქტობრივად და სიტუაცია იწყებს თანდათან გაუარესებას. მოგეხსენებათ ახლა აპრილიდან ესეთი თვეა, როდესაც საქართველოში ყოველთვის ტრადიციულად დიდი პრობლემები ამოსაოდნელ, მით ამასთან დაკავშირებით ახლა გამახსენდა რატომღაც არ ვიცი ახლა ეს ინტერნეტ, Facebook-ში ადამიანთა რაღაც გარკვეულ ნაწილს რატომღაც აქ გაფეტიშების სურვილი ეთყობა და უნარი და რატომღაც იქ მაგალითად მე მიწერდნენ ეს ინფორმაცია
ინფორმაციას, რომ მე აღნიშნე, რომ აი აპრილი ჩვენ რო ეტყვიან გადაგვივლის და რაღაც საშინაო მდგომარეობაში ჩაგვაგდებს. არა, ჩემო კარგი, ესეთი რამ არასოდეს არ მithქვავს, მაშინ წარმოგიდგენთ ის საბუთის სათქვი ესეთი რამ ასან დაიწერა. რაც აღნიშნე, იმას ეხლავე გაგემეორებთ და გეტყვით, რაც იქ იყო აღნიშნული და მეორე კიდე არ ვიცი ხა ეს რა ისინი არიან, ჯგუფები არიან, რა პოსტებია, სადაც ესე იგი მაგალითად გუშინ მაჩვენეს, რომ მე ესე იგი ვარ, ჩემი პორტრეტია Facebook-ზე და უცხო პლანეტელის და თურმე ესე იგი მე ვამბობ, რომ უცხო პლანეტელები მეწვიან და მათ მითხრეს კორონავირუსის შესახებ. არაფერი ამდაგვარი არ ყოფილა არასოდეს. როცა ესეთ ინფორმაციას წერ, შემოკარგებო, რომ ვისი პოსტიც არ უნდა იყოს, მაშინ დაასახელეთ იქ, სად აღნიშნე მე, ან რომელ გადაცემაში იყო, ან დაუშვათ სად დაიწერა ესეთი რამ, როცა ეს არ არის მითითება, უბრალოდ ვიღაცა ამას წერს, არ შეიძლება ესეთი რამ. ეხლით, ამიტომ არაფერი ამდაგვარი არ ყოფილა არავითარ უცხო პლანეტელებთან, ამჯერად მე არანაირი კონტაქტი არ მქონდა, მინდა გითხრათ, რომ უცხო პლანეტელების საკმაოდ დიდი რაოდენობის შემოსვლა ჩვენთან იგეგმება, ოღონდ ეს იქნება უკვე წლის ბოლოდან და მომავალ წელს 2021 წელს. აი აქ სხვა შორის უფრო მეტი რაოდენობით იქნებიან ისინი ჩვენთან, გარკვეული მისია იქნება, ამას შემდგომ სხვა თემებზე ვისაუბრებთ, შემდგომ სხვა დროს დამოსთვის მოვიწვევ ბატონ ერეკლე. შოვნიას უმეც ალბათ უკეთესად ისაუბრებს ამ თემებზე, უცხო პლანეტელებთან დაკავშირებულს და აუნიშნოთ ახლა ეს ტენდენციები, რომელიც ესე იგი პირველ რიგში აპრილში ამოსულოდნელი, რაც მე ავთქვი და რაც მე წუდა გამიფეთიშეს შემდგომ Facebook-ზე რატომღაც. ესე იგი პირველ რიგში აპრილი მოგეხსენებათ ისტორიულადაც საქართველოსთვის ერთ-ერთი ყველაზე რთული პერიოდია, ყოველ შემთხვევაში სადღაც 23-24 აპრილამდე მაინც ახლა წელს განსაკუთრებით და ისე საერთოდ 21 აპრილამდე. და რთული გახსოვთ თქვენ 9 აპრილი გახსოვთ სხვა სახის რევოლუციური და ასე ვთქვათ მიტინგური გამოსვლები და შემდგომ იყო ძალიან გამწოფრებული. რატომ? იმიტომ რომ მზე ამ დროს გადის ყველაზე აგრესიულ ნიშანს ვერც, ამიტომ აგრესია, ემოციური ეგზალტაცია ადამიანებში მატულობს. ეხლა მე თუმცა ამას ემატება ვთქვათ ნეგატიურ ენერგოველში გადასვლა დედამიწის, რაც ასევე ძაბობს საერთო სიტუაციას. ამიტომ როგორც წინა წლებში, ასევე აპრილის აი ზონა 24-მდე მაინც ეხლაც იქნება საკმაოდ დაძაბული. ეხლა მე თუმცა ეს კორონავირუსთან არის დაკავშირებული, აქ შეიძლება მიტინგების სახით აღარ იყოს ეს ყველაფერი დასაზღვრებების შორის, დაპირისპირების შორის, თუმცა ემოციური ეგზალტაცია, რო იგივე პოლიტიკოსებში და სხვა ადამიანებში მოიმატებს და აგრესია უდავოა. ხვალიდან ეს თქვენ ნახავთ, რომ ნელ-ნელა ადამიანები უფრო აგრესიულები გახდებიან, რისი გაკეთება არაფერ შეიძლება და რატო? აი ამაზე მე შეიძლება მე რაც შევჩერდეთ, რომ თუ დამჭა თუ არა და პარასკევის გადაცემა ნახეთ ჩვენი ახლა პარასკევს 3 საათზე იყო გადაცემა პროგრამა ჰოროსკოპის, आज მე მყავდა სტუმარი ტელეკომპანია კავკასიაში, კალბატონი ლალი მაროშკინა და მეგონი ძალიან საინტერესო ისაუბრა მან ამის შესახებ. ძალიან კარგად ახსნას ვეჭვეს ესეთი ახსნა მე არ მსმენია სხვებისგან, რომ თურმე ვირუსს აქვს თავისი ჰერცული სისტემა, ანუ სიხშირე, თავისი ვიბრაციული და რაღაც ჰერცებში იზომება ეს სიხშირე, ხო? და თურმე ესე იგი ადამიანს იმის დამიხები თუ რა პოტენციალი აქვს და როგორ ცხოვრობს, ესე იგი რა აქვს მეტი პოზიტიური ენერგიები, პოზიტიური აზრები, სურვილები, ზრახვები, ემოციები და შემდგომ თუ ნეგატიური, ამის დამიხებით იცვლება ასევე მისი სიხშირე. და შესაბამისად, აი ის ადამიანები, რომელიც მედიან ბოროტების გზით, არაკეთილ განწყობილი გზით, ჭორების, ინტრიგების და შემდგომ გზით, მათი სიხშირე დაახლოებით ისევე იმ დონეზეა, როგორც კორონავირუსის. ამიტომ ძალიან ადვილად მოეკიდება კორონავირუსი ამ ადამიანებს. და ის ვინც მიდის სიყვარულის გზით და სიკეთის გზით, აი მისი სიხშირე უფრო მაღალია. ამიტომ კორონავირუსი ესე ადვილად ეს ადამიანებს ვერ წვდება. ამიტომ შემთხვევა და ლალიმაც იგივე ითხოვა იმ გადაცემაში, ნახეთ ეს გადაცემა, მეგონი საინტერესო იქნება თქვენთვის, ახლა იყო პარასკევს 3 საათზე. ჩვენ გთხოვთ რომ მაქსიმალურად ამაღდეთ, შემოკარგებო, სულიერად განვითარდეთ. მე თვითონ ეს სახში ხართ, გაქვთ საშუალება იმისა, რომ რაღაც საინტერესო წაიკითხოთ, ამაღლებული წიგნი, შეიძლება ამაღლებულ მუსიკას მოусმენოთ. ეხლა გაქვთ საშუალება რომ აიმაღლოთ თქვენი სულიერი, ასე ვთქვათ, დონე, უფრო მეტად გააკეთეთ რაღაცა სიკეთე, რაღაცა კარგი თქვით, მეტი სიყვარული გამოიჩინეთ. მომენტალურად იცვლება თქვენი სიხშირე ვიბრაციული სულისა, თქვენი სხეულისა და აი ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ არანაირი კორონავირუსი ვერ მოგწდებათ, იმიტომ რომ დაბალ სიხშირეანი იგი. და ეწოდება ძირითადად იმ ადამიანებს, ვისაც დაბალი სიხშირეები აქვთ. და ამ ხრივ იმაქციოთ ამას ასევე ყურადღება. და შესაბამისად მოდით დავუშვათ ასევე ისიც, რომ ესე იგი ამ მონაკვეთში რომელიც უკვე ხვალიდან იწყებს სამქონებას, რადგან სიტუაცია რთულდება, აქ მათ შორის მინდა გითხრათ, რომ კომუნიკაციებისა და კარიული თვალსაზრისითაც მეტი სირთულეები იქნება მართალია გასაგებია, რომ ჩვენ გადავდივართ ონლაინ რეჟიმში. ეხლა უმეტეს შემთხვევაში, თუმცა არიან ადამიანები, რომლებიც მუშაობენ ასევე, მაგრამ ონლაინ რეჟიმია ძირითადად ეხლა წამოწეული წინა პლანზე, მაგრამ აქაც კი კომუნიკაციის კარიული საკითხების თვალსაზრისით უფრო მეტი სირთულეები იქნება წარმოჩენილი და გახშირდება
ნელ-ნელა უკვე ხვალიდან უთანხმოებები, მეტად გამწვავდებიან კონფლიქტები. კონფლიქტები შეიძლება სახლშიც მოხდეს, შეიძლება მოხდეს ონლაინ რეჟიმითაც, შეიძლება სამსახურში და შემდგომ ეს ტენდენციები ნებისმიერ ვთქვათ შემთხვევაში შეიძლება გამწვავდეს, მაგრამ აი თქვენზეა დამოკიდებული, რამდენად გაამწვავებთ ამას თუ არა. ეცადეთ ამიტომ დაიოქოთ ნერვული სისტემა სახლში, მეტად ივარჯიშეთ, სხვათა გააკეთეთ რელაქსაცია, დამამშვიდებელი ვარჯიშები იქნება ძალიან კარგი. ეხლა შეგიძლიათ მიიღოთ თუ მაგისაც ძალიან ნერვიულობთ, თუ დამამშვიდებელი არის ჩაი და სხვა სახის პიტნის, მათ შორის ნაყენები იქნება ძალიან კარგი. როგორც კი დამშვიდებით, მომენტურად თქვენი სიხშირე ვიბრაციული სხეულისა მოიმატებს. და გახდებით უფრო მეტად მოსიყვარულე, უფრო კეთილი და შესაბამისად აი არანაირი უთანხმოება მაშინ აღარ ექნება არც თქვენს ოჯახში და არც სხვა სახის ურთიერთობებში. თუ არა და მეორე უკვე ხვალიდან ნელ-ნელა გამწვავდებიან სიტუაციები, კონფლიქტების ტენდენცია მოიმატებს, რომლებსაც შეიძლება მოყვეს სერიოზული გართულებები და კავშირების გაწყვეტაც კი არა მარტო პირად, არამედ საქმიან ურთიერთობებშიც ეს საკმაოდ რთული პერიოდი იწყება ხვალიდან, მათ შორის პირადი, საოჯახო, სოციალური საზოგადოებრივი სფეროებისათვის. ახლა მე მესმის იმ ადამიანს, ვისაც უჭირს სახლში ყოფნა. მე მაგალითად არ მეჭირს. მე ყოველთვის სახლში მიყვარდა ყოფნა, იმიტომ რომ ყოველთვის მაქვს უამრავი წიგნი, რომელიც წასაკითხია და ვერ ვასწრები და ახლა კიდე ამის საშუალება მეტად მაქვს. უამრავი მაქვს პროგნოზების საწერი, სამუშაო და შემდგომ ამიტომ მე პრობლემა არ მაქვს სახლში, მაგრამ არის ადამიანები ხო ვინც ძალიან ენერგიულია და მთელი ცხოვრება გარეთ გაატარა და მისთვის სახლში ყოფნა ეს ციხის ტოლფასია, გასაგებია ესეთი ადამიანები ძალიან ნერვიულობენ, ძალიან გაღიზიანებულები არიან და არიან ადამიანები, რომელსაც ერთ და იგივე სახეებს სახლში ვერ უყურებენ. ეს მათ ნევროზს უჩენს, გასაგებია რომ ეს მომენტიც არის, აი მათ საყურადღებოდ პირველში მინდა აღნიშნო, რომ აი დაძაბულობის და კონფლიქტების ალბათობა იმატებს. ეს თქვენი კოსმიური გამოცდაა. ამიტომ ეცადეთ რომ აქ თქვენი გაღიზიანება არ გადააყაროთ ახლობლებს, არ გადააყაროთ ოჯახის წევრებს, რათა შეიძლება არ გახდეს სერიოზული უსიამოვნების ფაქტორი. და მივაქციოთ ამას ყურადღება წინ და წინზე ჩვენ სარგებლობ პრინციპით ვინც გაფრთხილებულია შეიარაღებული. ეს არის შემსო გინდა თუ არა ესეთი რამ უნდა მოხდეს, არა, მაგრამ ტენდენცია მატულობს. ესე იგი ყურადღებაც თავდაჭერა თითოეულ თქვენთაგანისაგან უნდა იყოს უფრო მაღალი ამ პერიოდში. და მოდით დავუშვათ ასევე ისიც რომ ეს საკმაოდ რთული დროა ყველა სახის ასე ვთქვათ მოქმედებებისა და ურთიერთობებისათვის და მინდა გითხრათ რომ პარტიული დაპირისპირების ტენდენციაც მოიმატებს. ისე ხა შევხედავთ თქვენ აქ არის გარკვეული ისე დაძაბულობა, მაგრამ დაძაბულობა უფრო მეტად მოიმატებს. მართალია ქუჩაში არ გადავა, მაგრამ აი ყოველ შემთხვევაში მასმედიაში ამის ნაკლებობა ნამდვილად არ იქნება. და მოდით დავუშვათ ასევე ისიც რომ აქ პრესკოლისა ძველის ტრანსფორმირების და რევოლუციური განახლების ტენდენციები წამოიწევენ წინაპლანზე. გადაუჭრელმა სოციალურმა და ეკონომიკურმა პრობლემებმა და ეს პრობლემები ჩვენ ახლა უფრო მეტად და მეტად გვემატება. თავისთავად კონფლიქტურმა სიტუაციებმა აპრილის მეორე ნახევარში შეიძლება გამოიწვიოს დიდი, ასე ვთქვათ, დაძაბულობა, მათ შორის არ არის გამორიცხული, შეიძლება აქ გარკვეული საპროტესტო აქციებიც კი წარმართოს. ამის ტენდენციაც არის, აუცილებლობა არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ზოგიერთ შეიძლება აქამდეც კი მივიდეს. და მოდით დავუშვათ ისიც რომ ეს ის პერიოდია რომლის ველობისას რასკვლელა კორონავირუსის მომატება ის თორედ აპრილის უკვე მეორე ნახევრისთვის განსაკუთრებით თვალშისაცემი გახდება, თუმცა ეს პროცესი შეერთება უკვე ხვალიდან. უბრალოდ ნელ-ნელა იღებს ასე ვთქვათ სიჩქარეს, იღებს უფრო მაღალ ვთქვათ დონეს და აქედან გამომდინარე მეორე ნახევარში აპრილისა განსაკუთრებით 13 წლის შემდგომ უფრო თვალშისაცემი გახდება ყოველივე ეს. და მოდით დავუშვათ ისიც რომ აქ უსაფრთხოების წესების იგნორირების ტენდენცია მოემატებს. რამაც შეიძლება მეტი ჯარიმები გამოიწვიოს, მეტი დაპირისპირებები გამოიწვიოს, მომუშავე პერსონალის შეცდომებმა შეიძლება მეტად იჩინოს თავი, აქ სხვადასხვა ტექნოგენური ავარიების, ხანძრების ტენდენციაც მოიმატებს მეტად. ამიტომ კიდევ ხო სათანადო ესე ვთქვათ ორგანოებს თხოვ რომ მეტად იყავით ყურადღებით ხიზლად, იმიტომ რომ უკვე ხვალიდან ვიმეორებ 24 რიცხვამდე აპრილისა ხანძრების ტენდენცია მაღალია. თუმცა ხანძრების პერიოდი მოვაცვთ უფრო გვიან, როდესაც ივლის-აგვისტოს სიცხეების შემოვა, მაგრამ უკვე ხვალაც გვექნება პირველში ხანძრებს ექნებათ უკვე ხვალიდან ნელ-ნელა უფრო მეტი ასე ვთქვათ ეს გამოძახებები ამასთან დაკავშირებული. ყოველ შემთხვევაში ამის ტენდენცია მოიმატებს. და მოდით დავუშვათ რომ აი მეორე ნახევარში უკვე სადღაც უკვე 13 რიცხვის შემდგომ აპრილისა ტექნიკასთან, გადაზვიგებთან, ტრანსპორტთან, დანადგარებთან მომშავე ადამიანებს მართებთ განსაკუთრებული მობილიზება, სიფრთხილე ყურადღება, აქ დაუშვებელია სარისკო მოქონება, იმიტომ რომ აქ განსაკუთრებული
განსაკუთრებული ტრამულობა და ავარიულობის პერიოდია ეს. ამიტომ გავზრდით ახლა სრულ, მოდით ვთქვათ ასე, აპრილის აი ნუსხას შესაძლებლობებს და აი უკვე 24 აპრილიდან, როდესაც უკვე აქ მზე უკვე გადასული იქნება კუროს მეტად სტაბილურ ნიშანში და ამასთან ერთად ვთქვათ ახალმთვარეობაც ჩაივლის 23-ში, აი აქედან 24-ის შემდგომ სიტუაცია დაიწყებს ნელ-ნელა გაუმჯობესებას და დედამიწის ბიოსფეროს მდგომარეობას გაუმჯობესდება. მაგრამ იქამდე რასაკვირველია მისასვლელები ვართ. ამიტომ უნდა მივიდეთ იქამდე ზედმეტი დანაკარგების პრობლემების და სერიოზული კონფლიქტების გარეშე. აი ეს არის ახლა თითოეული ჩვენთაგანი სამოცანა. კოსმოსი კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ აქ აუცილებლად აი ამ კოსმიური გამოცდების წინაშე გვაყენებს ყველას. რამდენიც ვიქნები თავდაჭერილები, მოთმენი, წინდახედულნი, ინტუიციურნი, დიპლომატიურნი და ასე შემდგომ, ტაქტიანი თუ გნებავთ მით უფრო მეტად ამ გამოცდებს ჩააბარებ და ყველაფერი იქნება კარგი. თუ არა და აქ არის გამორიცხული მეორე პრობლემები, კონფლიქტები, უსიამოვნებები, დაავადებები და ასე შემდგომ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ერთ-ერთი ყველაზე აგრესიული და ერთ-ერთი ყველაზე რთული პერიოდი გვიწევს ჩვენ წინ, ამის გავლა გვიწევს ახლა და ახლა მეტუმეტეს ორმაგად რთული ახლა არ ყოფილიყო კორონავირუსი თავისთავად ამ ინფორმაციას აი ესევე მოგაწვდით როგორც ახლა მოგაწვდეთ რომ აი ეს პერიოდი აპრილისა იქნება რთული, დაძაბული, მეტად კონფლიქტური და შემდგომ ახლა ამას კიდე ემატება კორონავირუსი, რომელიც უკვე მარტიდან გვიტევს და უკვე ადამიანების ნევროზული მდგომარეობა რას ქვია თვალში საცემი ხდება და ამას კიდე ხა ჩემი ინფორმაცია რომ ემატება გასაგებია ახლა თქვენ როგორ აღიქვათ ყოველივე ამას რომ ეს არ შეაუნებთ გასაგებია ეს ყველაფერი, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ უნდა იყოთ გაფრთხილებული და შეერაღებული. რომ ჩვენ უნდა კოსმიური გამოცდები მაქსიმალურად ჩაუბაროთ. ესეთ გამოცდა ჩვენ გვექნება წელს რამდენიმე. აი ახლა გვაქვს ერთ-ერთი წლის განმავლობაში ერთ-ერთი და უმთავრესი ეს აპრილის ზონა 24-მდე, 6-დან 24-მდე. მერე გვექნება წინ გეტყვით ესეთი ზონა ივნისში. როდესაც ჩვენ გვექნება 3 მზის და მთვარის დაბნელება. აქ იქნება უამრავი გადაადგილებები, მათ შორის იდეოლოგიურ და ვთქვათ ასევე სამსახურებრივ და პოლიტიკურ დონეზე და ივნისის ბოლოს უკვე საბოლოოდ ჩაცხრება კორონავირუსიც. საბოლოოდ, იმიტომ რომ აპრილის ბოლოდან უკვე 24 რიცხვის შემდგომ, აი ახლა გვაქვს ყველაზე რთული მესამე ტალღა, ასე ვთქვათ, კორონავირუსისა, რომელიც ძალიან ფრთხილად უნდა გავიაროთ და ფრთხილად, ვთქვათ, შესაძლოა არ დაუშვათ ყველა ეს პრევენცია შევასრულოთ. 24 რიცხვის შემდგომ თანდათან აი ეს ტალღა დაიწყებს შემცირებას, ანუ აპრილის ბოლოსკენ უკვე შემცირების ტენდენციები იქნება თვალშისაცემი, თუმცა საბოლოოდ იგი უკვე რო იტყვიან ჩაქრება ივნისის ბოლოს, მაგრამ თლად საბოლოოდაც არა, ესეც მინდა წინასწარ გითხრა, იმიტომ რომ აქ განსაკუთრებით იგი წვავდებოდა ახლა რასთან არის დაკავშირებული ეს მესამე ტალღა. ეს არის დაკავშირებული იუპიტერის და პლუტონის ამ ორი დიდი მძლავრი პლანეტის შეერთებასთან ერთმანეთში. ეს ხდება თხისგან ზოდიაქოს ნიშანში და იუპიტერი მაგახსენებად გაფართოების პლანეტა, ხოლო ვირუსების პლანეტა სწორედ პლუტონია. ამიტომ მათი შეერთება, პირველი შეერთება მათი მოხდა უკვე თავის დროზე და აი მაშინ ამას გამოყვა პირველი ტალღა და შემდგომ მეორე ტალღა მარტში. და ეხლა უკვე კიდევ ერთხელ მე დაშორდნენ ისინი ცოტათი ერთმანეთს, სიჩქარეთა სხვადასხვაობიდან გამომდინარე, ეხლა ისევ შეერთდნენ ერთმანეთთან, ეხლა ამიტომ ეს მესამე ტალღა მოდის, საკმაოდ რთული, დაძაბული, ამის შემდგომ ისევ ისინი დაშორდებიან ერთმანეთს და ექნებათ კიდევ ერთი მესამე შეხვედრა, ეს მოხდება უკვე წლის მეორე ნახევარში, აი სადღაც ოქტომბრის ბოლოს, ნოემბრის პირველ ნახევარში, სადაც შეიძლება ისო მცირეოდენი, არა უკვე რასკვლელი ესეთი რაოდენობით და არა ესეთი დაძაბულობით, მაგრამ კიდევ ის იფეთქოს, ასე ვთქვათ, კორონავირუსის ამ შტამმა და გარკვეულწილად ცოტა წლის ბოლო, აი ოქტომბრის ბოლოდან ნოემბერი განსაკუთრებით ნაწილი დეკემბრის აქაც შეიძლება ცოტა ასე ვთქვათ, ამან შეაფუცხონოს საზოგადოება, მაგრამ ეს უკვე ესეთი აღარ იქნება, როგორც აი ახლა გვაქვს. ახლა გვაქვს ყველაზე მესამე ტალღა არის ყველაზე საჭირო რთული, რის შემდგომ ვიმეორებ კაცობრიობა ცოტა ამოისუნთქავს. მაგრამ ნუ საბოლოოდ ბოლომდე ვერა, იმიტომ რომ ამოისუნთქავს დაუშვათ მაისში, მაგრამ ივნისში ისევ 3 მზის და მთვარის დაბნელება გვაქვს და კორონავირუსის შიგადაში ჯერ კიდევ იჩენს აქტავს. ივნისის ბოლომდე ესე ადვილად ასე ვთქვათ, იგი არ წავა ჩვენგან, მაგრამ მთლიანობაში მაინც აპრილის ბოლოს ზონა, როდესაც უკვე დაიწყებს ეს ყველაზე დიდი ტალღა ჩაცხრობას.
აი ესეთი პერსპექტივები გვაქვს წინ და ეხლა მოდით უკვე აღნიშნოთ თითოეული ზოდიაქოს ნიშნის ასტროპროგნოზი როგორ იქნება შემდეგი კვირისთვის, ანუ 6-12 აპრილის შუალედში რა ელოდება მაგალითად ვერძის ზოდიაქოს ნიშნი დაავადებულებს. ნუ მოიტავშოთ, რომ სამწუხაროდ ვერძებს არ ეძლებათ ის შესაძლებლობები, რომელიც ახლა მათ აქვთ, იმიტომ რომ ყველაზე იღბლიანი და ყველაზე წარმატებული ახლა სწორედ ვერძის ზოდიაქოა. მაგრამ ნუ ახლა კორონავირუსთან დაკავშირებით ვერძი როგორც ყველა სხვა იძულებულია გადავიდეს ონლაინ სისტემაზე და ეს პოტენციალი რაც ყველა ვერ გამოვლინდება ისე სათანადო როგორც თქვენ ეს გინდა ეს გასაგებია, მაგრამ ნუ შემთხვევაში მინდა გითხრათ რომ იგივე ონლაინ სისტემის მეშვეობითაც ბევრი რამის გაკეთება შეიძლება და აქედან გამომდინარე აქ შეიძლება დავუშვათ ისეთი კონტაქტების დამყარება, ისეთი იდეების ჩამოყალიბება და გარკვეული პარტნიორების პოვნა, რომლებიც ხელშეუწყობენ შემდგომ უკვე როგორც კი ეს ნეუნელად ჩაცხრება და დაწყარდება ამ თქვენი იდეების მეტად რეალიზაციას უფრო მეტად ხელშეუწყობს ეს შემდგომ ერთობლივი თანამშრომლობის დაბევებას და წინა პლანზე წარმოჩენას. ხა ერთადერთი რა არის აქ მნიშვნელოვანი? კარგი იქნება ეს პერიოდი თუ დაეთმობა ანალიზს თქვენი წინა პერიოდის მოქმედების. ანუ მოდით ესე ვთქვათ, რა შეცდომები დაუშვით. თუ შეძლებთ თქვენ ამის სწორ ანალიზს და გარკვეულწილად გამოსწორებას ამ თქვენი მოქმედებისა, ეს შემდგომი თქვენი წარმატების ერთ-ერთი ფაქტორი იქნება. აქ ძალიან ბევრი საინტერესო გენერირება მოხდება საინტერესო იდეებისა თქვენი მხრიდან, მაგრამ გავითვალისწინოთ, რომ თუ თქვენ იქნებით სულსწრაფი, თუნდაც ინტერნეტში ან სახლში მჯდომი არ მდგომარეობაში აკეთებთ ამის ანალიზს, გამოყოფთ რაღაც ახალი იდეები, საინტერესო, მაგრამ ნუ იქნებით სულსწრაფი. 100 ჯერ გაზომერთხელ გაჭირე ამ პრინციპით მოქმედეთ, რათა ის სწორად დასახოთ, იმიტომ რომ თუ იჩქარებთ და ნაჩქარევად გინდათ დაუშვათ ამა თუ იმ იდეის გამოყვლენა, გამოქვეყნება და ასე შემდგომ ეს იქნება შეცდომის თვალსაზრისით. უბრალოდ ზოგიერთმა შეიძლება ეს თუ გამოქვეყნდა ინტერნეტით შეიძლება მიითვისოს შემდგომ და ფაქტობრივად სხვებმა უფრო ადრე გააკეთონ ვიდრე თქვენ. აი ეს რო არ მოხდეს, ამიტომ აქ ვიყოთ ცოტა ყურადღებით, ვიმოქმედოთ თხილად წინ და ხედულად, ნუ ჩქარობთ, რომ ეს იდეები შემდგომ ნაკლებ პერსპექტიული არ აღმოჩნდეს თქვენთვის. მაგრამ ის რომ დაუშვათ ეს პერიოდი ზოგადად კარგია მათ შორის მოლაპარაკებებისათვის ეს კი, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, სულსწრაფობა შეიძლება გახდეს როგორც ფინანსური, ასევე ყველა სხვა სახის წარმატებლობის ერთ-ერთი მიზეზი. აი ამიტომ სულსწრაფობას მიაქცევთ განსაკუთრებული ყურადღება თქვენი მოქმედებისას. სხვა მხრივ ენერგოტონუსი მაღალია, ეხლა რო თქვენ ძალიან აქტიური ხართ, ენერგიული, შეიძლება კარგი ორგანიზებული მონაცემების გამოვლენა და ამიტომ წარმატების ფაქტორი საკმაოდ მაღალი გაქვთ. ვინ არის ახლა რისკის ზონაში მთავარი, რას უყოლია კუროს ზოდიაქო, იმიტომ რომ ენერგოტონუსი კუროს ახლა არის ყველაზე დაბალი წლის განმავლობაში, ამიტომ ამისაც შემთხვევნა, ესე იგი, ნაკლებად სარისკო მოქმედებებში ჩაერთეთ, ნაკლებად ასე ვთქვათ, რაღაც მნიშვნელოვანი საქმეები დასახეთ. აქ რაც შეიძლება მეტად გადადით 7 ცხოვრების რიტმზე, მეტად დაისვენეთ, მეტუმეტეს კორონავირუსი ამის საშუალებას ახლა გაძლევთ. თქვენ ახლა ჭირდებათ მეტი დრო, რომ აღადგინოთ ენერგია, აღადგინოთ დახარჯული ძალები. ეს პერიოდი კარგი მაგათაც შემოქმედებითი მუშაობისათვის. აი ამ მხრივ კი ბატონო ონლაინ რეჟიმთან ურთიერთობების კუთხით, აი ამ მხრივ ძალიან კარგია. ყოველ შემთხვევაში გახსოვდეთ, რომ ფარული მტრეები, ჭორები, ინტრიგები აქ თქვენ ზურგს უკან უფრო მეტად იჩენენ თავს. ამიტომ ვიყავით ყურადღებით იმის და მიხედვით თუ რა საქმიანობაში ხართ ჩართული. ყოველ შემთხვევაში ერთი რამე მინდა გითხრათ, რომ იგივე ონლაინ რეჟიმით თქვენ შეგიძლიათ აქ გაუმჯობესოთ თქვენი ფინანსური მდგომარეობა, იმიტომ რომ ვენერა ფინანსების ერთ-ერთი მმართველი პლანეტა ახლა გადასულია თქვენს ეგრეთ წოდებულ მეორე სახლში და ეს არის ფინანსების სახლი. რაც ნიშნავს იმას, რომ ონლაინ რეჟიმითაც აქ შეგიძლიათ გარკვეულწილად ფინანსური დივიდენდები მიიღოთ, ან რაღაც ძველი საქმეებიდან მიიღოთ დივიდენდები და ასე შემდგომ, ამიტომ ფინანსური კუთხით ეს პერიოდი საკმაოდ კარგია. თუმცა, მოდით ავშვით, რომ ენერგოტონუსი რადგან დაბალია, გავუფრთხილდით მაქსიმალურად ჯანმრთელობას და ემოციურ მდგომარეობას, იმიტომ რომ ემოციური არასტაბილურობა ასევე შეიძლება გახდეს პრობლემების საწინდარი. თუმცა რაღაც მნიშვნელოვანი მეორე სარისკო და რაღაც განსაკუთრებულ საქმეებს აქ ნუ დაიწყებთ კატეგორიულად. ყოველდღიური საქმეებით შემოიფარგლეთ, გადაერთეთ შემოქმედების საქმიანობის და თუ რაღაც არის ესეთი ონლაინ რეჟიმით ფინანსური რაღაც საკითხების მოგვარების ან ფინანსური ახალი პროექტების დასახვის ტენდენცია, კი ბატონო, ამ მხრივ გამოიყენეთ. უფრო მეტის ვიმეორებ, ძველმა თქვენმა მოქმედებამ შეიძლება ფინანსური დივიდენდებით შემოიტანოს თქვენს ცხოვრებაში. რაც შეეხება ტყუპების ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, ტყუპების ენერგოტონუსი აქ საკმაოდ კარგია, სტაბილურია, ეს ნიშანი აქტიურია, კონტაქტურია, კომუნიკაბილურია და მithumetas ძალიან უყვართ ტყუპებს ონლაინ რეჟიმი, საერთოდ ინტერნეტი და ამიტომ შემოკარგებო. ეხლა ამ მხრივ თქვენი დროა, თქვენ შეგიძლიათ აქ უამრავი ადამიანი გაიცნოთ, უამრავ, ვთქვათ ასე, ინფორმაციას გაიცნოთ, შეგიძლიათ თქვენი ინფორმაციაც გაუზიაროთ სხვებს. ამ მხრივ ეს პერიოდი ძალიან კარგია, იმიტომ რომ შეიძლება ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანი გაიცნოთ, ვისთანაც შემდგომ გექნება ძალიან საინტერესო ჩვენს საქმიანი
კონტაქტები, ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება რომანტიკული კონტაქტებიც კი, მაგრამ მიაქცევთ ყურადღება ნეგატიურ წყალქვეშა დინებებს ამ პერიოდისა. რა არის ეს? მოულოდნელი ემოციური აღზნებადობა და აგრესიულობა. ეს არ გამოვლინდეთ, უცებ აფეთქება, რაც ვერც ახასიათებს, ამ შემთხვევაში შეიძლება თქვენს გამოვლინდეთ ესეთი ტენდენცია, არათანმიმდევრული მოქმედება, რაც აქ წინა პლანზე წამოიწევს, აუცილებლად ტაქტი გამოვლინდეთ, განსაკუთრებით მეორე ხანდაზმულ ადამიანებთან, ან ხელმძღვანელ პირებთან, აი მათთან შეიძლება დაძაბული სიტუაციები შეიქმნას, თუ სათანადო ტაქტი არ გამოვლინდეთ. თქვენ აქ აბსოლუტურად უგულებელყურთ ყველა სახის ავტორიტეტებს, რაც შეიძლება გახდეს კონფლიქტების ერთ-ერთი ფაქტორი. და აუცილებლად კიდევ ისიც, რომ ამავდროულად შარმი, თქვენი მიზიდულობა, ქარიზმა აშკარად მატულობს. რაც ხელს შეუწყობს იმას, რომ გახდეთ ფრიად საინტერესო პიროვნება ნებისმიერი სხვა ადამიანისთვის, თუნდაც ონლაინ რეჟიმით. აი ამ ხრივ მოდით, აი აქეთ გავაგდეთ ორიენტაცია, მაგრამ აი ის, რაც ჩვენ ახლა აღვნიშნეთ, ნეგატიური, ეს თქვა წყალქვეშა დინებები, აუცილებლად საყურადღებოა და მithხოვენ თქვენგან ცოტა მეტ კონტროლს. რაც შეიძლება კერჩხიბე ზოდიაქოს ნიშნი დავადებულებს, როგორც ტონუსი თქვენი შედარებით შემცირებული, ამიტომ ესე იგი შემithხოვნა, რომ აქ უკვე არ გადაიტვირთოთ მაქსიმალური ყურადღება ჯანმრთელობას. მაგრამ აი ძველი პრობლემების მოგვარებისთვის ეს პერიოდი კარგია. თუნდაც ონლაინ რეჟიმის მეშვეობითაც კი შეიძლება სხვა შორის ამ რეჟიმით ძველი საინტერესო იდეები იპოვოთ, ან მათი ახლებურ რეალიზაციის გზებზე იფიქროთ. ყოველ შემთხვევაში აქ ძველი კავშირებით შეიძლება აღდგეს მინდა გითხრათ, ან ძველი პარტნიორები გამოჩნდნენ, მათ შორის სასკოლო პარტნიორები თქვენ ცხოვრებაში. ამის ტენდენციები აქ არის. მაგრამ ამავდროულად მოიტანხმოთ, რომ რადგან ერგოტონუსი დაბალია, ნუ გადაეტვირთებით, ნუ გადაიღლებით, აქ უკვე ემოციური არასტაბილურობა მეტად იჩენს თავს, რამაც შეიძლება ნეგატიური დაღი დაასვას პარტნიორ ურთიერთობებს, არ არის გამორიცხული, რომ აქ შეიძლება ის მოლაპარაკება, რომელიც თქვენ გქონდათ ადრეულ პერიოდში, აქ ჩაიშალოს, ან ისე არ წარმართოს, როგორც თქვენ ეს გინდათ. ყოველ შემთხვევაში ფინანსური დანაკარგების ტენდენციაც მაღალია. ამიტომ რაღაც მნიშვნელოვან საკითხებს და საქმეებს ამ კვირაში უკვე ნუ დაგეკმოთ. რაც შეიძლება ლომის ზოდიაქოს ნიშნი დავადებულებს, საკმაოდ აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანია, ლომთა ენერგეტიკა საკმაოდ მაღალია, რადგან გამომდინარე თქვენი ასე ვთქვათ ბიოველი საკმაოდ მაღალია, ეს არის ძალიან კარგი პერიოდი სწორედ ინტერნეტ საქმიანობისათვის, იმიტომ რომ ხელს უწყობს ძალიან საინტერესო და თან სასარგებლო ნაცნობობა. შეიძლება აქ იპოვოთ ის ადამიანები, რომელთაც შემდგომ აბსოლუტურად გაიზიარებენ თქვენს კარიერული წინსვლისთვის აუცილებელ იდეებს და მაქსიმალურად შემოქმედებით პროექტებში ჩაერთვებიან თქვენთან ერთად და ხელს შეუწყობენ თქვენ შემდგომ წინსვლას და განვითარებას. აქ ამიტომ თქვენი ავტორიტეტი საგრძნობად გაიზრდება. ყოველ შემთხვევაში ამის საშუალება გაქვთ, თუ მუშაობთ, აქ შეიძლება კოლეგების ხარდაჭერაც იპოვოთ. ყოველ შემთხვევაში ეს ის პერიოდია, რომლის შეუძლებას თქვენ უფრო მეტად შეძლებთ, აი თქვა სასიკეთოდ გამოყენებას ინტერნეტ და ონლაინ სისტემებისა. და აქვე მოდით დავუშვათ ისიც, რომ ეს პერიოდი ძალიან კარგია, თუ ამას შეძლებთ, განსაკუთრებით კვირის მეორე ნახევარი, რომ ძველი შეცდომები გამოსწოროთ. ეს გახდება თქვენი შემდგომი წარმატებების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი. და აქვე დავუშვათ ისიც, რომ ზოგიერთ შემთხვევაში ამ კვირის განმავლობაში სარისკო მოქმედებაც იქნება გამართლებული. აი მით უმეტეს მაშინ, როდესაც აი რთული რაღაც საკითხი, აი ამ შემთხვევაში შეიძლება გამართლებული იყოს სარისკო მოქმედება თქვენი მხრიდან. ამ საკითხების გადაწყვეტისას. და რაც შეეხება ქალწული ზოდიაქოს ნიშნი დავადებულებს, ერგოტონუსი ქალწულთა შედარებით კლებულობს, ამიტომ ნუ გადაეხლებით მეტად და ისვენეთ კარგად, გამოიძინეთ. ეს პერიოდი სხვა შორის ონლაინ რეჟიმში ეგრეთ წოდებული მოლაპარაკებებისათვის ძალიან კარგია. ხელს უწყობს იგი რაღაც საქმეების დასრულებას, შეიძლება პარტნიორებთან არაერთი საკითხი გაარკვიოთ და გადაწყვეტოთ, ამის შესაძლებლობაც არის და მithumetes თუ ეს საკითხები ეხება რაღაც ფინანსურ შეიძლება ერთობლივ საკითხებს, აი ამის გადაწყვეტაც ონლაინ რეჟიმითაც ახლა სავსებით შესაძლებელი იქნება. და მოდით დავუშვათ ის, რომ გარკვეული სირთულეები მოსაუბრელია, რომელიც იქნება დაკავშირებული ძველ შეცდომებთან, სხვა წარსულის შეცდომებთან. ამის შედეგად შეიძლება ზოგიერთ თქვენთაგანი აღმოჩნდეს კრიტიკის, ასე ვთქვათ, ქარწილში. და აქ შკარად იგრძნობთ, რომ ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესება საკმაოდ რთული ხდება, რამე შეიძლება ცოტა ფინანსური კრიზისი გამოიწვევს თქვენ ცხოვრებაში. ამ ფინანსური მithumetes დანაკარგების წინაშე შეიძლება აღმოჩნდეთ, არ არის გამორიცხული, ამიტომ მოვერტეთ ყველა სახის კაპიტალ დაბანდებებს. და მოდით დავუშვათ ისიც, რომ უჯობესია ხელმძღვანელებთან ნაკლები ურთიერთობები გქონდეთ, განსაკუთრებით კვირის მეორე ნახევარში, იმიტომ რომ შეიძლება დაიძაბოს ძალიან ეს ურთიერთობა. ამიტომ ცოტა უფრო შვიდ-ცხაროს რიტმზე გადავერთოთ და უფრო ფრთხილად გავიაროთ ეს პერიოდი. ასტორი ზოდიაქოს ნიშნის ამ კვირის ასტროლოგიური პროგნოზით, პირველ რიგში მოდით დავუშვათ, რომ ფინანსური წარმატების ფაქტორი ამ ნიშანს საქმე. თუმცა სასწორები საკმაოდ კარგად ერკვევიან ონლაინ რეჟიმში, ამიტომ ამის გამოყენებითაც აქ შესაძლებლობა წარმატებისა გექნება, შეიძლება რაღაც ფინანსურ საკითხებზე თუნდაც მოილაპარაკოთ
ლაპარაკობთ თუ ფინანსები ვერ მიიღოთ, შეიძლება მოილაპარაკოთ კიდევ დასახოთ რაღაც ესეთი ბიზნესები, იდეები, ესეთი პროექტები, რომელიც ხელშეუწყობს შემდგომ ფინანსურად თქვა შესაძლებლობების მეტად გამოვლენას. ეს ასპექტი ასევე გვაქვს, მაგრამ შეიძლება რაღაც დაუშვათ შეიძინოთ კიდეც ონლაინ რეჟიმით და ძალიან მნიშვნელოვანი თქვენთვის ნივთები. ეს პერიოდი ხელშეუწყობს დოტაციების მიღებას ან სპონსორების დახმარებას, აქაც ონლაინ რეჟიმით შეგიძლიათ ეს ყოველივე გააკეთოთ. ხოჭვის თუ იქნა რაიმე ლატარია ითამაშეთ ამ პერიოდში, შეიძლება ლატარიებშიც გამარჯვების წინაშე აღმოჩნდეთ. ყოველ შემთხვევაში ერგოტონუსი თქვენი მაღალია და եղბლიანობაც საკმარისად მაღალ დონეზეა. აჩერება მორიელის ზოდიაქოს ნიშნით დავადებულებს, აქ მოდით დავუშვათ, რომ ცოტა მეტი ყურადღება ესაჭიროება მორიელს, დაძაბული ასპექტები ცისკაბადონზე, მზისა, პლანეტა მერკურის, მთვარესთან შეიძლება გახდეს მაპროვოცირებელი კონფლიქტებისა, ემოციური არასტაბილურობებისა. და ეს ის პერიოდი, როდესაც ნეპტუნის და მერკურის შეერთება მეხუთე ასტროლოგიურ სახლში და მათი ნეგატიური ასპექტები მარსთან და ურანთან შეიძლება აღნიშნოთ, რომ ეს გახდეს მიზეზი იმისა, რომ აქ შეიძლება კონფლიქტები გახდეს მიზეზი ურთიერთობების გაწყვეტისა. უпросто მეტიც აქ შეიძლება თქვენმა იმპულსურობამ, ზედმეტმა აგრესიულმა და აგრესიულმა გამოთქმებმა, იგივე დაუშვათ თუნდაც არასწორმა გადაწყვეტილებებმა და არასწორმა გაგებამ სიტუაციისა შეიძლება გადაწყვეტი როლი ითამაშოს. ამიტომ იყო ცოტა ყურადღებით, იმიტომ რომ ერგოტონუსის დაბალია დეფიციტი გაქვთ აშკარად ენერგიისა და აქედან გამომდინარე, ამიტომ მეტად დავისვენოთ და უფრო გადავერთოთ 7 კოროს რიტმზე. მით უმეტეს მეორე პარაფერი აქ ნეგატიური მეთოდას თქვენი ცნობილი ეგოიზმი, სარკაზმი, ზედმეტი ეჭვიანობა, ზედმეტი პირდაპირობა და ნეგატიური თვისებები არ გამოვლინოთ, იმიტომ რომ შეიძლება აქ საკმაოდ დაჟჯადი იყოს თქვენთვის. რაც შეეხება მშვილდოსნეს ზოდიაქოს ნიშნით დავადებულებს, ეს არის კარგი პერიოდი შემოქმედებითი ექსპერიმენტებისათვის, თუმცა ონლაინ რეჟიმის გამოყენებით. ეს ის პერიოდია, რომლისთვისაც თქვენ შეიძლება საინტერესო ახალი პროექტები იპოვოთ, მათ შორის უცხოელ პარტნიორებთანაც კი. ეს შემდგომ უკვე როცა ეს პერიოდი ჩაწყრება, უკვე ხელშეუწყობს კარგას ვთქვათ ფინანსურ შემოსავალს, მაგრამ ეხლა შეიძლება ყოველივე ეს დაისახოს, ჩამოყალიბდეს და გარკვეულწილად განხორციელდეს კიდეც. ამიტომ ერთობლივი ასე ვთქვათ საქმიანობისათვის ძალიან კარგი პერიოდია, მათ შორის კიდევ ერთხელ მინდა დავუშვათ საოჯახო ბიზნესისთვის. თუ რაიმე გაქვს შესაძლებლობა, რომ ერთობლივად ასე ვთქვათ ჩაერთოთ საოჯახო ბიზნესის კუთხით ამ პროექტებში, იქნება ძალიან კარგი. ენერგოტონუსი თქვენი მაღალი, ამიტომ მშვილდოსანი ხა ფრიად აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანია, კომუნიკაბილურია. თუ გინდათ უცხოენების ათვისებას, ხოჭვის მინდა გითხრათ, რომ ეს პერიოდი ამ ხრივაც უწყობს ხელს, ხოჭვის ეს ყველას მინდა მიმართო ამ კუთხით, არა მარტო მშვილდოსანს. ჩემო კარგებო, თუ კი ხართ მით უმეტეს სახლში და მით უმეტეს თუ ახლა არაფერი ისეთი განსაკუთრებული დაპირთვა აქ არა გაქვთ, ძალიან კარგი იქნება უცხოენების ასათვისებლად, რომ ეს პერიოდიც გამოიყენოთ. ამ ხრივაც მეტად ნაყოფიერი იქნება ეს ყოველივე. რაც შეეხება თხისკა ზოდიაქოს ნიშნით დავადებულებს, ენერგოტონუსი თქვენი ცოტა კლებულობს, ამიტომ ზედმეტად გადაიტვირთებით. მაინც ვეცადოთ, რომ აქ ვიმოქმედოთ პრინციპით ასჯერ გაზომე ერთხელ გაჭერებთ, ხილად წინ დახედულად იჩქარებთ. ამავდროულად გარკვეული შესაძლებლობები გექნებათ. კი ბატონო, აქ შეიძლება გააფართოვოთ თქვენი გავლენის სფერო, იგი ონლაინ რეჟიმის მეშვეობითაც კი გახვიდე ძალიან საინტერესო და სასარგებლო კონტაქტებზე. აქ მოდით დავუშვათ, რომ შეიძლება არაერთი საინტერესო საქმეს განახორციელოთ. ამიტომ შეიძლება ხელმძღვანელ პირებთანაც გქონდეთ კონტაქტი და მათ დაგავალონ ამ საქმის შესრულება და ონლაინ რეჟიმითაც შეიძლება ეს საქმეები ძალიან კარგად შეასრულოთ. ერთით საკუთრებად გაიზრდება თქვენი ავტორიტეტი. აქ სხვათა შორის შეიძლება იპოვოთ ის ადამიანი, რომელიც თქვენთან ერთად შეკრავენ იმ სამუშაო ჯგუფს, რომელიც უკვე შემდგომ პერიოდში, როგორც კი სიტუაცია გამოჩნდება, ხდება ერთობლივად ძალიან საინტერესო ახალ იდეებს და პროექტებს განახორციელებენ. მაგრამ მაინც გახსოვდეთ, რომ რადგან ერგოტონუსი მცირდება, ჯანმრთელობა არ მდგრადია, ცოტა მეტად მეცით აღდგენის საშუალება თქვენს ორგანიზმს ცოტა მეტად დაისვენეთ და ზედმეტად მაინც თუ გადაიტვირთებით, არანაირი სარისკო მოქმედება აქ არ იქნება გამართლებული. რაც შეეხება მერწყულის ზოდიაქოს ნიშნით დავადებულებს, აქ სხვაშორის ძალიან კარგი შესაძლებლობები გექნებათ, ამიტომ მეცადეთ, რომ ეს შესაძლებლობები გამოიყენოთ, იმიტომ რომ ინტერნეტ სფერო საერთოდ და ონლაინ რეჟიმი მოიტანა მერწყულმა. ეს თქვენი სფერო, ამიტომ ყველაზე კარგად ამ სფეროს ფლობს სწორად მერწყულის ზოდიაქო. აქ შეგიძლიათ თქვენ შემოქმედებითი ნიჭის და უნარის გამოვლინოთ ამ რეჟიმის მეშვეობითაც კი ერთობლივ პროექტებში მიიღოთ მონაწილეობა, სოციუმის ფართო ფენების წინაშე შეიძლება გამოხვიდეთ თქვენი იდეები და თქვენი შეიძლება წინადადებები და შეიძლება პოპულარული გახდეთ ამის შედეგად და გამოიყენეთ ეს პერიოდი. ამიტომ შეიძლება არაერთი საინტერესო თქვენი იდეა, თუნდაც ეს ფილოსოფიურია თუ პრაქტიკულია თუ ტექნიკური არ აქვს მნიშვნელობა, აქ პოვებს ძალიან დიდ დაინტერესებას საზოგადოებაში და ამის შედეგად ინტერესი თქვენს მიმართ გაიზრდება.
ანუ PR მათ შორის მოქმედების კუთხითაც და კონკრეტული მოქმედების კუთხითაც ეს პერიოდი ამ ხრივ გამოიყენეთ, იმიტომ რომ ეს მოგცემს ძალიან კარგ შემდგომ მატერიალურ დივიდენდებს. ეს მატულობს თქვენი არტისტიზმი, წებით უფრო მეტად კონტაქტური, ესეც ხელსკობს თქვენ პოპულარობის ზრდას და უფრო მეტად შეიძლება აქ იპოვოთ ისეთი მოკავშირეები, რომელიც შორის აღმოჩნდებიან მაღალი რანგის დონის ადამიანები, ზოგიერთი აღმოჩნდება მათი სპონსორი შემდგომ თქვენი პროექტებისა, ზოგიერთი ხელშეუწყობს თქვენი იდეების შემდგომ რეალიზაციას. აქ შეიძლება სხვათა შორის ხელშეკრულებების დადება, თუნდაც ონლაინ რეჟიმის მნიშვნელოვანი შეხვედრების წარმართვა. აქ შეგვიძლია მიმართოთ ხელმძღვანელ პირებს ან ზემდგომ ორგანოებს თქვენი წინადადებებით, იგივე ონლაინ რეჟიმით, რაც იქნება უმრავლეს შემთხვევაში ძალიან წარმატებული და კარგი. და ენერგოტონუსით საკმაოდ მაღალია, ჯანმრთელობა აქ მდგრადია. რაც შეეხება თევზების ზოდიაქოს ნიშნე დაავადებულებს, აი ცოტა მეაქცენტო უკვე ყურადღება ჯანმრთელობას, რომ თევზების ენერგოტონუსი კლებულობს. ამიტომ ჯანმრთელობა არ მდგრადია, ემოციურ არასტაბილურობა ცოტა უფრო მეტად იჩენს თევზებში, ასე ვთქვათ, თავს, ამიტომ ცოტა მეტად დავისვენოთ. უფრო მეტად გადავერთოთ უფრო მშვიდ ცხოვრებულ რიტმზე. არავითარი სარისკო მოქმედებები აქ არ გვინდა, არავითარი ასე ვთქვათ ზედმეტი ჭორები და ინტრიგები და ასე შემდგომ ყოველივე ამისგან ვიყოთ შორს. და მოდით დავუშვათ, რომ ზედმეტი კონტაქტებიც კი არ იქნება მე და მე თქვენთვის სასიამოვნო, იმის გარდა ხა თუ გსიამოვნებთ ადამიანებთან ურთიერთობა, აი ესეთი ადამიანების გარდა, კი ბატონო, მათთან გქონდეთ ეს კონტაქტი, თუმცა გავითვალისწინოთ, რომ მეგობრები და ახლობლები აქ მზადყოფნაში იქნებიან, რომ მაქსიმალურად გვერდით ამოგიდგენ და მაქსიმალურად დახმარება გაგიწიონ. რაც იქნება ძალიან კარგი და სხვა შორის საკმაოდ დროული და კარგია ეს პერიოდი იმისთვის, რომ აი დავუშვათ თქვენ მოიძიოთ ახალი სამსახური ონლაინ რეჟიმით. აქ შეიძლება სხვა შორის ძალიან საინტერესო სამსახურზე გახვიდეთ და მოდით დავუშვათ ისიც, რომ უცხოელებთან კონტაქტების კუთხით, იგივე ონლაინ რეჟიმით, აი ამ თვალსაზრისით შეიძლება ძალიან საინტერესო კონტაქტები დაამყაროთ. ანუ რაღაც პოზიტიური შესაძლებლობები აქ აუცილებლად გვექნება, მაგრამ მთავარი რასაც უნდა გავფრთხილოთ, ეს არის მაინც თქვენი ჯანმრთელობა და ზედმეტად არ გადაიფრთხოთ. ეს 12-ვე ზოდიაქოს ნიშანია და მათი პერსპექტივები შემდეგ კვირის განმავლობაში, ანუ 6-12 აპრილის შუალედში, ხა ვნახოთ თითოეული დღე შემდეგ კვირის არა ტენდენციებთან იქნება დაკავშირებული. მაგალითად, ხვალინდელი დღე 6 რიცხვი, აპრილისა ორშაბათი დღე, აქ მიმართულება და კარგული მთვარე ითხოვს ყურადღებას 17 საათიდან ღამის პირველ საათამდე. და ეხლა ეს ითხოვს ყურადღებას ყველასგან. აქ კომენდანტის საათი არის თუ არა, ეს მნიშვნელობა არ აქვს, შეიძლება სახლშიც კი მოხდეს რაღაცა ტრავმა. და აქ ვიყოთ ამიტომ ყურადღებით ამ პერიოდში სწორედ მთვარე ზედმეტად ადუნებს ყურადღებას ადამიანებს, შეიძლება გახდეს მიზეზი ამ პერიოდში არასასურველი ტრამებისა და ავარიებსაც აკითხავს განსაკუთრებულ ყურადღებას, როგორც ქვეითად მოსიარულეებისგან, ასევე მძღოლებისგან და ყველასგან ვის თუნდაც სახლშია. თორე სახლში შეიძლება დაუშვათ აქ ყურადღების მოდუნება გახდეს რაიმე ტრამული სიტუაციის ერთ-ერთი მიზეზი. ამის აუცილებლობა არ არის ვიმეორებ, მაგრამ ყურადღების მოდუნება მაინც აქ არ უნდა ქონდეს. და ამ ხრივ იყოთ ყურადღებით და კიდევ ხვალ იყავით მეტად პრაქტიკული და წინ დახედულნი, ნუ იჩქარებთ გამოდების დახევას. ისინი შეიძლება კიდევ დაგჭირდეთ შემდგომ სადავო საკითხების გარჩევისას მით უმეტეს. მოერდეთ ხვალ ბრაზის, ზედმეტი აგრესიის გამოვლენას, უკონტროლო ემოციების გამოვლენას, ეს გახდება მხოლოდ პრობლემების საწინდარი. რაც შეეხება ესე იგი 7 რიცხვს აპრილისა, ეს არის სამშაბათი დღე. აქ ჩვენ გვაქვს გეომაგნიტური დღე, ეს გეომაგნიტურიის დღეა, რომლის ობისას მეტი პრობლემები ექნება ადამიანის გულსიზარვან სისტემას, ნერვულ სისტემას, შეიძლება გახდეს მიზეზი თავის ტკივილების, ოგონებობისაც, ნერვოსთან დაკავშირებული პრობლემებისა და სხვა დისკომფორტული გამოვლენებებისა, ამიტომ მეტად მოდით თქვათ ასე გამოიყენოთ წამლის პროფილაქტიკა თუ არტერიულმა წნევა თავი და მეტად დავისვენოთ ამ დღის განმავლობაში განსაკუთრებით, იმიტომ რომ აქ ზედმეტ გადატვირთვას და უულებელყოფას დავუშვათ წნევის გამარჯვებისა შეიძლება მოხდეს შემდგომ დამატებითი ორგანიზმთან დაკავშირებული პრობლემები. მithumetes ახლა ადამიანთა უმრავლესობა ცოტა ეგზალტირებულია, პლუს ამას ემოტებაში მეგანიშიში და ემოტება ის რომ პრეჩვიჩი უკვე ჩვენ არსურანის ძალიან დაძაბული ურთიერთობა გვაქვს ასპექტი, რაც უფრო მეტად იმპულსურობას, ზედმეტ ემოციურობას და აგრესიას აღუერთს ადამიანებში. მოერდეთ ასევე შვიდში ტყუილს საკითხის ორგვარ ინტერპრეტაციას განსაკუთრებით ხელშეკრულებებში, თუნდაც ონლაინ რეჟიმით, მოაყვებით აქ სხვადასხვა სტუნებებს, სიზარმაცის, მით უმეტეს ეს პერიოდი, როდესაც უნდა მიაქციოთ ყურადღება ასევე სიზმრებს და სხვადასხვა მინიშნებებს. ეს პერიოდი კარგია მაგალითად შემოქმედებითი მუშაობისთვის, სამშაბათი დღე და დიზაინის შეცვლისთვის, ინტერიერის განახლებისთვის. კი ბატონო, აი აქ აუშვათ რომ იუმორის გზნობაც სამშაბათს მეტად დაგეხმარებათ რთულ სიტუაციებში და გამოვიყენოთ იგი. რაც შეეხება 4 შაბათს 8 აპრილია, იგი აქ ჩვენ გვაქვს უპირისპირდელისა მნიშვნელოვანი დღე, იმიტომ რომ
იგი უკავშირდება სავსემთვარეობას, აქ გვაქვს ასევე მიმართულება და კარგული მთვარის პერიოდი 16 საათიდან 51 წუთიდან 23 საათამდე 20 წუთამდე გასტანს იგი და ამ პერიოდში ისევ დუმდება ზედმეტად ყურადღება ადამიანებს, შეიძლება გახდეს მიზეზი ამ პერიოდში. რადგან სავსემთვარეობა ეს ნიშნავს მზის და მთვარის ენერგიათა დაპირისპირებას, რომელიც მათ შორის მიმდინარეობს ბრძოლა და მათ შორის მიდის ასევე სერიოზული დაპირისპირება. არჩევანის წინაშე, რომელიც ძალების სამსახურში ხარ. რაში შეიძლება რაშივე ასევე მათ ამხრივ იყო ცოტა ყურადღებით, აკონტროლეთ ხასიათში ზედმეტი, ასე ვთქვათ, ამბიცია, კედმაღლობა. ზოგჯერ, ასე ვთქვათ, მერყევი თვისებები ხასიათს ცერეოდანი ხაროვზი ქონდა ტექნიკური, ისწავლეს ბოდის გიხდით, მაგრამ ესეთ შემთხვევით არ არის ალბათ ყველაფერი კანონზომიერია, იმიტომ საუბრობთ ამ მნიშვნელოვან თემაზე, როცა ჩვენ გვექნება 8-ში, ასე ვთქვათ, დაპირისპირება შავ და ბნელ ძალებს შორის, ეგ ბნელ ძალებს ეთქობა არ უნდათ რომ ეს გაგეგოთ თქვენ. ამიტომ რაღაც პერიოდით გაფთიშეს, ყველაფერი გამოსწორებულია, ეს ნიშნავს იმას, რომ 8-ში მაინც გაემარჯვებენ ნათელი ძალები იმედია და იმედია რომ თვითონ თქვენთაგანში გაიღვიძებს უფრო ნათელი, ასე ვთქვათ, მხარე, სულიერი, მაგრამ მაინც გახსოვდეთ რომ 8 რადგან არის სავსემთვარეობასთან დაკავშირებული, მაინც ვიყოთ ცოტა ყურადღებით, თხილად არ ავყვეთ პროვოკაციებს, არ ავყვეთ სხვა სახის ემოციურ აგრესიულ გამოვლენებებს, რათა ეს კოსმიური გამოსვლა ჩაუბაროთ მშვიდად. აქ განსაკუთრებით მანდილოსნები ხდებიან გაღიზიანებულები, რაც მამკაცებისგან ეთხოვთ ცოტა მეტ ყურადღებას და სიფრთხილეს. შემდგომ რაც შეეხება 9 აპრილს, 9 აპრილი ხუთშაბათი დღეა, გეომაგიტური, აქაც ასე ვთქვათ, გეომაგიტური ენერგიები მეტ პრობლემებს უქმნიან ადამიანთა გულს, სიძარღვან სისტემას, რა შეიძლება გახდეს მიზეზი ამ პერიოდში მეტი თავის ტკივილების, უგუნებობისაც, ნერვოსთან დაკავშირებული პრობლემებისა და სხვა დისკომფორტული გამოვლენებების, ამიტომ აქაც მოდით მივხედოთ არტერიულ წნევას და თუ რამე პრობლემაა, უცებად გამოიყენოთ წამლების პროფილაქტიკა. ეს ხუთშაბათ დღეს და ყურადღება გადაიტანეთ გადაუდებელ საქმეებზე. აქ დაიცავით მეტად სიმშვიდე, სულიერი წონასწორობა, კარგად გამოიძინეთ, მოერდეთ არასასიამოვნო საუბრებს, კამათს, ზედმეტ კონფლიქტებს, იმიტომ რომ ეს ყოველივე მაინც იქნება ჯერ კიდევ გაზლიერებული 9-ში, იმიტომ რომ სავსემთვარეობის მეორე დღეა და აქაც ეს ნეგატიური ტენდენციები უფრო მეტად იჩენენ თავს. 10 რიცხვი, 10 აპრილი პარასკევი დღეა, აქ ყურადღება მივაქციოთ უკვე ღამის საათებს 23 საათიდან 36 წუთიდან ღამის 0 საათამდე 36 წუთამდე ამ 1 საათის განმავლობაში ზედმეტად ადუნებს მთვარე ყურადღებას ადამიანს, შეიძლება გახდეს აქ ტრავმული სიტუაციების ერთ-ერთი წინაპირობა, ამიტომ სახლშიც კი ამ პერიოდში ვიყოთ უფრო მეტად ყურადღებით. და ადამიანი, მაგათად პარასკევს ნებისმიერ ადამიანი უკეთ გაარკვევა საკუთარ ღირსებებში. კარგია ეს დღე, მაგალითად, საკუთარი კომპეტენტურობის გამოსავლენად თვით შემეცნებისათვის. აი ამ მხრივ კი ხელს ყოფს იგი მეტად თქვენ საუკეთესო ცნებების გამოვლენას. 11 აპრილი ეს შაბათი დღეა, აქაც გეომაგიტური ტენდენციები გვაქვს ჩვენ და საინტერესო მოვლენა ხდება ცის კაბადონზე და რა კონკრეტულად. კონკრეტულად ის რომ კომუნიკაციის, ინტელექტის მმართველი პლანეტა მერკური გადანაცვლებს სწორედ 11-ში შაბათს ვერძის ზოდიაქოში, სადაც იგი გასტანს 27 აპრილამდე და ამ პერიოდის განმავლობაში იგი მეტად გაამახვილებს ადამიანთა აზროვნებაში. გონება მახვილობას, ლიდერულ და ორგანიზატორულ თვისებებს, ოპტიმიზმს, კომუნიკაბილურობას, ცნობის მოყვარეობას, გონება უფრო აქტიური გახდება. ამავდროულად კამათისადმი მიდრეკილება, ეგოიზმის გამოვლენა, ზედმეტი ამბიციების გამოვლენა, სულსწრაფობა, უყარათობა, დიქტატორული ელემენტები და ქედმაღლობა, ზოგჯერ აგრესიასთან ერთად შეზავებული, უფრო მეტად გამოჩნდება. ხა თქვენ წარმოვიდგინეთ 11 რიცხვში კიდევ იქ შავი მთვარე იმყოფება ვერძის ზოდიაქოში, მზე იმყოფება ვერძის ზოდიაქოში და მას კიდე გონების ინტელექტის მმართველი პლანეტა მერკური მოემატება, რაც კიდევ გააძლიერებს ყველა ემოციურ, იმპულსურ, აგრესიულ გამოვლენებს თითოეულ შედეგანში, რის მიმართ უნდა ვიყოთ განსაკუთრებით ყურადღებით უკვე განსაკუთრებით აი 11 რიცხვიდან. თუმცა უკვე ხვალიდანაც ეს ყველა ეს ტენდენციები იჩენენ თავს, მაგრამ 11-დან კიდევ უფრო მეტად გაძლიერდებიან. 12 აპრილი კვირა დღე, აქ ჩვენ გვაქვს მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდით 15 საათიდან 27 წუთიდან 24 საათამდე გასტანს იგი. ამ დროს უარყოფითი მთვარის ენერგია ჩვეულებრივზე მეტად ადუნებს ყურადღებას ადამიანს, შეიძლება გახდეს აქ მიზეზი ისევ
არასასურველი წინასწარ დაკავშირებული პრობლემებისა ან თავის ტკივილებისა და სხვა დისონანსური მოვლენების, ამიტომ მეტად აქ გამოვიყენოთ წამლების პროფილაქტიკა, მეტად არტერიულ წნევას მიაქცევთ ყურადღება და მეტად დავისვენოთ თავისთავად. და კიდევ კვირას, ასე იგი 12-ში შეძენილი ნივთები შემდგომ არ გამოგადგებათ. გაითვალისწინეთ ეს ონლაინ რეჟიმითაც შეძენილი ნივთები არ გამოგადგებათ სხვათა შორის. დავუშვათ ისიც, რომ ამ დღეს მეტად აქტიურები და ენერგიულები იქნებიან ტყუპების, კერჩხების, მორიელის და მშვილდოსთვის ზოდიაქოს ნიშნე დაავადებულებს. სხვათა შორის აქ ავუშვათ, რომ ეს ის აქ ბზობის დღეა და კარგი იქნება თუ არა დავუშვათ ბზას, რომელსაც შეიტანს სახლში, დადგავს სამხრეთ-აღმოსავლეთ მხარეს თქვენი სახლის ან ოთახისა. აქ მისი ენერგეტიკა კიდევ უფრო სასიკეთო და უფრო მეტად ძლიერი იქნება. ესე გვიმეორებ, ბზა და მისი ადგილმდებარეობა კარგი იქნება თქვენ სახლში სამხრეთ-აღმოსავლეთ მხარეს. და პარტნიორ ურთიერთობებში მოიმატებს ლტოლვა თავისუფლებისადმი. ეს ყოველივე შემდეგ, ესე იგი კვირა დღეს 12-ში. ეხლა სხვა მშვიდობიანი მოვლენები, რომელიც უკავშირდება ესე იგი შემდეგ კვირის პერიპეტიებს და ტენდენციებს, პირველში მოდით დავუშვათ, ვისაც აქვს განზრახული თმების შეჭრა. აი მათთვის სასიკეთო დღეები გვაქვს 6 და 7 აპრილის დღეები, ანუ ორშაბათი და სამშაბათი და ასევე 11 აპრილი. დარჩენ დღეებში თმებს ნუ შეიცვლეთ, იმიტომ რომ ამას შეიძლება ზოგიერთ შემთხვევაში სხვა აი არის ეს დღეები, როდესაც თმის შეჭრა, თმა მოხდება სერიოზული ენერგოინფორმაციული ზონა ადამიანში, აი სხვა დროს თმის შეჭრამ შეიძლება გამოიწვიოს ფინანსური დანაკარგი, შეიძლება დაძაბოს ურთიერთობები პარტნიორებთან შორის და თქვენ რას კვირა ამას მე ვერ დააკავშირებთ აი ამ მოვლენასთან და არა და მინდა გითხრათ, რომ კი ესეთი ზეგავლენა ამას აქვს, ამიტომ მხოლოდ აი ამ პერიოდებში 6, 7, 11 აპრილი აი ამ დროს კარგია თმის შეჭრა, კი ბატონო. ეხლა სხვა მშვიდობიანი მოვლენები, ესე იგი ვისაც აქვს დავუშვათ სასკოლო ურთიერთობებთან ურთიერთობა, აი ამ კუთხით მოდით დავუშვათ, რომ ეს პერიოდი როგორია და რა ტენდენციებთან იქნება დაკავშირებული. ყოველ შემთხვევაში რო გითხრათ, ახლა გადასასარევი პერიოდია სასკოლო ურთიერთობებისთვის ნაკლებად, მაგრამ ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება აი განსაკუთრებით ის ვისაც საქორწინო ურთიერთობა აქვს, აი მათთვის შეიძლება ეს პერიოდი ძალიან რომანტიკული აღმოჩნდეს და ძალიან საინტერესო. თავგადასავლებით აღწევსეც კი. ახლა ვისაც აქვს დავუშვათ ბიზნესთან ან თუნდაც ფინანსებთან ურთიერთობა და რასკვლელა უბრალოდ შემთხვევაში იგი ონლაინ რეჟიმშია გადასული, მაგრამ ნუ არიან ისეთებიც, რომელსაც ამ რეჟიმის გარეშე უწევთ ურთიერთობა, ძალიან კარგია ყველა სახის მოლაპარაკებებისათვის, კონტრაქტების დასადებად ეს კვირა. ყოველ შემთხვევაში აქ შეიძლება ფინანსურ საკითხებზეც მოლაპარაკება, საქმიანი შეხვედრების კუთხით, იგივე თუნდაც ონლაინ რეჟიმის თვალსაზრისით ეს პერიოდი იქნება საკმაოდ კარგი და ნაყოფიერი მთლიანობაში. ეხლა ვისაც აქვს განზრახული მგზავრობა, მოგზაურობა ძალიან მთხილად ვიყოთ ხვალ 6-ში. თორე დაძაბული დღეა მგზავრობისა და მოგზაურობებისათვის თუ განსაკუთრებული აუცილებლობა არა, ეს უმჯობესია რომ საჭეს არ მივждეთ. რაც შეეხება 7 და 8 აპრილს აქ შეიძლება დავუშვათ მგზავრობა, მოიცეთ კომენდანტის საათამდე, ამის საშუალება ყოველ შემთხვევაში გაქვთ. და შემდგომ უკვე 9 რიცხვიდან, ესე იგი 12 რიცხვის ჩათვლით ეს პერიოდი, აქაც მაინდამაინც არ არის სასურველი მგზავრობა, მოგზაურობა. ყოველ შემთხვევაში იყავით ცოტა ისეთ მზადყოფნაში იმხრივ, შეიძლება წინასწარ გამოსაცვლელმა სიტუაციებმა და სირთულეებმა ეჩინონ თავი. ყოველ შემთხვევაში არის გამორიცხული, შეიძლება აქ მაგალითად კონფლიქტში შეხვიდეთ თქვენთვის საყვარელ ადამიანთან. და ეს კონფლიქტი აღმოჩნდება შემდგომ და ერთად მიდიხარ დავუშვათ ხო სადღაც აი დავუშვათ აქედან მიდიხარ დასავლეთში და აი გზა შეიძლება მოხდეს კონფლიქტი ისეთი რაც საკმაოდ დიდხანს გაგრძელდება მე. იმიტომ ცოტა ვიყოთ ყურადღებით აი ესეთმა ტენდენციამ შეიძლება ეჩინოს თავი და შემდგომ ასეთი მოგზაურობაც რო თქვენ ჩაგეშხამოთ. ეს დღეები ამ მხრივ ესეთია. რაც შეეხება ახლა იმას ვინც კურნალობს დავუშვათ აი მათთვის გასაგებად ვიტყვი რომ კარგი დღეები აქვს კურნალობის დასაწყებად 6 10, 11 აპრილის დღეები, არ ვარ გაკურნალობის დაწყება 8-ში და 12 აპრილს, დარჩენ დღეები საშუალოა. მოგზაურობის დავუშვათ, მოგზაურობის კუთხით უკვე ვილაპარაკეთ, ხოლო რაც შეეხება სამსახურის ჩასვლის კუთხით, აი კარგია, მაგალითად ესეთი შესაძლებლობა გაქვთ 7 და 9 აპრილი ამ კუთხით. შეიძლება ეს ონლაინ რეჟიმითაც მოხერხდეს, ვიმეორებ. არ ვარ გამთვალსაზრისით 6 და 10 აპრილი, არ ვარ 12 აპრილი, დარჩენ დღეები ნეიტრალურია. ხელშეკრულებების დასადებად მათ შორის თუნდაც ონლაინ რეჟიმით ეს კარგია 6, 7 აპრილი, 10 აპრილის დღეები და არ ვარ 8 და 12 აპრილი. რაც შეეხება ბინის ყიდვა გაყიდვისა და ახალ ბინაში გადასასვლელად თუ ესეთი რამ განზრახული 7 აპრილი ჯობია ყველას, არ ვარ 8 და 12 აპრილის დღეები და არჩენი საშუალოა. დავუშვათ იგივე მშენებლობის დასაწყებად ან სარემონტო სამუშაოებისთვის 7
და ასევე 9 აპრილის დღეები, 8 აპრილის შორის, არა 8 არა, 7 და 9 აპრილი. კარგი, აი 8 და 12 არა, შევიკავოთ აქ. დავი ამისგან, რაც შეეხება ესე მსხვილი საყიდლებისგან შეიძლება ონლაინ რეჟიმითაც განხორციელდეს მოგეხსენებათ. კარგი ამ მხრივ 7 აპრილი, არ ვარგა 8, 9, 11 აპრილის დღეები. აი ამ მხრივ ესე იგი და ასე შორის სასამართლო პროცესების დასაწყებად მაგას მოგხსენებათ უკვე ონლაინ რეჟიმია წამოსული წინა პლანზე გამოწვეულია 7 და 9 აპრილი კარგი დღეებია 8 და 12 არ ვარგა აი ესეც გავითვალისწინოთ და ეხლა უკვე მათთვის ვინც ესე იგი ელოდება ეხლა საფინანსო რიტუალებს აი მათ გასაგებად მინდა აღნიშნო ესე იგი რომელი დღეებია ამ თვალსაზრისით უფრო მეტად სასიკეთო და უბრალოდ რა ტენდენციებია საჭირო იმისთვის რომ აი გავაუმჯობესოთ თქვენი ფინანსური მდგომარეობა მოვიზიდოთ ეგრეგორი ფინანსების ამ პირიქით განზიდვა მოხდეს აი რა მოქმედების შედეგად ხდება ეს ყოველივე მაგალითად ხვალ 6 აპრილს კარგია ნებისმიერი კაპიტალ დაბადება მათ შორის კიდევ ყოველგვარ ონლაინ რეჟიმითაც შეიძლება ეს ყოველივე განხორციელდეს ამჯერად მაგრამ ეს შემდგომ შემოიტანს ფინანსურ გაძლიერებულ ეგრეგორს თქვენდამი და შეიძლება ფინანსური წარმატების ერთ-ერთი მიზეზიც გახდეს კარგია მაგალითად ასევე ხვალ ყიდვა-გაყიდვა ვალუტისათვის შესაძლებლობა იქნა რასაკვირველია მაგრამ ნუ ხა მე უნდა აღნიშნო ეს ტენდენცია არის და ხა ვინ შეძლებს ვინ არა ეს უკვე ცალკე თემაა მაგრამ არ ვარგა ხვალ მაგალითად ვალის გასტუმრება 7 აპრილის სამშაბათი დღე კარგია მაგალითად ფულის გადათვლისათვის ფულის ვალში გასაცემა და ასაღებად მაგრამ სხვის საფულეში აქ ნუ ჩაიხედავთ ეს მე თქვენი საფულედან წაიღებს სადმე თანხებს 8 აპრილი მაგალითად აქ კარგია ნებისმიერი საქველმოქმედო საქმიანობაში დავუშვათ რაღაც თანხის ჩადება მაგრამ მოვერდოთ კაპიტალ დაბანდებებს ეს ყოველივე წაიღებს შემდგომ საკმაოდ დიდ ფინანსებს თქვენგან 9 აპრილი აქ კარგია ნებისმიერი ქველმოქმედება მაგრამ არ არის სასურველი ფულის ვალში გაცემა ანაღება და საათის შეძენა თუნდაც ონლაინ რეჟიმით ეს გახდება შემდგომი თქვენი ძალიან დიდი ფინანსური და გაუმართლებელი ფინანსური დანახარჯების საწინდარი 10 აპრილი კარგია ვალის დაბრუნება და აქ 11 აპრილი თხოვს სასურველ ყურადღებას აქ კარგია ვალის ფულის ვალში გაცემა ანაღება და საათის შეძენა ამ ხრივაც კარგია, მაგრამ არ არის სასურველი 11-ში ფულის გადათვლა და 12 შემდეგ კვირადღე კარგია საათის შესაძენად, იუველირული საგნების შესაძენად, ესეც ონლაინ რეჟიმით შეიძლება მოხდეს, მაგრამ სხვის ფულს 12-ში ნუ გადაითვლით, თორე ეს მერე უკვე წაიღებს თქვენი საფულედან თქვენს ფულს. და ამას მიაქცევთ ყურადღება. ეს არის სწორედ ფინანსური ეგრეგორის გაძლიერების ან დასუსტების, ასე ვთქვათ, მეთოდები შემდეგ კვირის განმავლობაში. და ახლა შეიძლება ანგელოზის საათს მოგხსენებათ ეს ის დრო, რომელსაც თქვენ შეგიძლიათ გახვიდეთ კონტაქტზე, თქვენს ფარველ ანგელოზთან თხოვოთ რა გინდათ რომ მოხდეს, შემდეგი ამ პერიოდის განმავლობაში ადეკვატური უნდა იყოს რაც ყველა ეს თხოვნა და ნუ დღეს ახლა ალბათ მთავარი თხოვნა ის არის რომ საქართველოში ნაკლებად ასე ვთქვათ ნაკლები იყოს პრობლემები კორონავირუსთან დაკავშირებით თუმცა შეიძლება თქვენც ახლა თქვენი კერძო პირადი პრობლემებიც გაქვთ და ისიც იყოს აქტუალური თქვენთვის ყოველ შემთხვევაში აქ შეიძლება თხოვნა ნამდვილად შეგადიხართ კონტაქტზე ფარველ ანგელოზთან აი ამ დროის განმავლობაში რომელსაც ახლა ჩამოთვლით ან რაიმე კარგი საქმის, კეთილი საქმის გაკეთება თუ გინდათ აი ამ დროს და თქვენ აუცილებლად იქნოთ ფარველი ანგელოზის დახმარებას კეთილ საქმეებში. აი რა დროა ეს? ეგრეთ წოდებული ფარველი ანგელოზის დრო ჩვენ ხვალ გველოდება 20 საათიდან 24 წუთიდან და გასტანს იგი 21 საათამდე და 6 წუთამდე. შემდგომ ანგელოზის საათი 7-ში, ანუ სამშაბათს ჩვენ გვეწყება 20 საათიდან 21 წუთიდან 21 საათამდე 3 წუთამდე გასტანს იგი და აი ამ დროის განმავლობაში ნებისმიერ დროს შეგიძლიათ თქვენ მიმართოთ მას თხოვნით. და ეხლა ეს თხოვნა 1 წუთიანი იქნება თუ 9 საათიანი, ეს უკვე თქვენზეა. დამოკიდებული თქვენ სურვილზე. 8 აპრილს ეს არის ოთხშაბათი დღე 20 საათიდან 15 წუთიდან 21 საათამდე 16 წუთამდე გასტანს ანგელოზის დრო 9-ში ხუთშაბათს 20 საათიდან 11 წუთიდან 20 საათამდე 54 წუთამდე გასტანს იგი 10 აპრილს პარასკევს 20 საათიდან 7 წუთიდან 20 საათამდე 51 წუთამდე გასტანს 11-ში შაბათს 20 საათიდან 3 წუთიდან 20 საათამდე 57 წუთამდე და 12-ში შემდეგ კვირადღეს ანგელოზის საათი იწყებს ამოქმედებას საღამოს 19 საათიდან 59 წუთიდან და გასტანს 20 საათამდე 53 წუთამდე ესეც თქვენი ანგელოზის
დრო საათი, რომლის რობისას თქვენ შეგიძლიათ სწორედ მას დაუკავშირდეთ და თხოვოთ თუ რა გინდათ რომ მოხდეს თქვენ ცხოვრებაში. და ფაქტობრივად ეს ძირითადი თემები იყო, რომელიც მე მინდოდა რომ გამიშუქებინა თქვენთვის დღის განმავლობაში. ხვალდილი 11 საათზე ტელეკომპანია კავკასიის ეთერში თქვენ კიდევ ერთხელ ნახავთ დღევანდელ ჩვენს გადაცემას და იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეარაღებული ამ ინფორმაციით, ასევე ხვალ იმედის დილაში, კიდევ დაახლოებით 15 წუთი 8:09-ს გეწვევი და მცირეოდენი ასე გვექნება შეჯამება გარკვეულწილად შემკომი კვირის პერიპეტიებისა, ასევე სავალდასავალი და ჟურნალისტები ხვალ მოგაზრდიან ინფორმაციას ჩემს მიერ მოწოდებულ ასტროლოგიური პროგნოზის შესახებ და რადიო ფორტუნა ყოველდღიურად იცით თქვენ დაახლოებით 10-15 წუთი 8:00 9 საათს 11-ს გასვით ასევე ინფორმაციას ჩემს მიერ მოწოდებულ იმ დღის და კვირის ასტროლოგიური პროგნოზის შესახებ. იქნებით ამით გაფრთხილებული, ანუ შეარაღებული. თუმცა რადიო ფორტუნაზე მოგეხსენება ჯერჯერობით შეჩერებულია გადაცემა, როგორც ყველა სხვა გადაცემები კორონავირუსთან დაკავშირებული, რომელიც იყო შაბათ დღეს, შაბათის შუადღე, გახსოვთ, ის აღდგება, როგორც კი სიტუაცია დაწყნარდება, ცოტა უფრო მოგვიანებით და პარასკევს ჩვენ კიდევ შევხვდებით ტელეკომპანია კავკასიის ეთერში. დღის 3 საათზე, ვინც ვერ ნახა, აი ახლა წინა პარასკევის ეს გადაცემა, ლალი მაროშკინა ყავდა სტუმრად, კარგი იქნება თუ გადაახვევთ და ნახავთ, ან შეიძლება YouTube-ზე ნახოთ, იქაც არის ეს ყველაფერი დადებული და მე მგონი საერთოდ იქნება თქვენთვის ეს ინფორმაციაც, რომელსაც იქ მოისმენთ. ყოველ შემთხვევაში მე პირველ რიგში კიდევ ერთხელ მინდა გთხოვოთ, ცოტა ფრთხილად ვიყოთ, განსაკუთრებით 8-ში სავსემთვარეობა მოხსენება და სავსემთვარეობა ყოველთვის მძიმე დღეა და უკვე ხვალიდან ჩვენ შევდივართ ნელ-ნელა ვერძის აგრესიულ ენერგოველში ამ ზონაში, რის შედეგად უკვე მესამე ტალღაც დაიწყებს უფრო მეტად მომატებას კორონავირუსისა. გავფრთხილდეთ, ასე ვთქვათ, ერთმანეთს, გავფრთხილდეთ საკუთარ თავს, მეტად პრევენციული, ასე ვთქვათ, ყველა სახის მოქმედებები წამოწია წინა პლანზე, მეტად დაესვენა და ჩვენ უნდა გადავაგოროთ ეს მესამე ალბათ საკმაოდ რთული ტალღა, ზედმეტი კონფლიქტების, ზედმეტი, ასე ვთქვათ, დანაკარგების გარეშე და უკვე სადღაც 24 აპრილიდან თან კორონავირუსი უკვე დაკარგავს ძალას, დაიწყებს შესუსტებას და მე უკვე ნელ-ნელა ჩავდგებით, ასე ვთქვათ, ჩვენთვის უფრო მისაღებ კალაპოტში, მაგრამ იქამდე გვაქვს გასავლელია ეს კოსმიური გამოსტის სერიოზული პერიოდი და ამ საკითხებზე მე კიდევ ვისაუბრებ თქვენთან პარასკევს პროგრამაში ჰოროსკოპი დღის 3 საათზე. დღეს ამით გემშვიდობებით გისურვებთ პირველ რიგში ჯანმრთელობას, იმიტომ ეს დღეს ყველაზე აქტუალურია ალბათ და რაც ყველა სიყვარულს ჩვენ უნდა გადავიდეთ სხვა სიხშირეზე, სიყვარულის სიხშირეზე, სიკეთის სიხშირეზე, ურთიერთობებისა, განვითარებისა, მაშინ არანაირი კორონავირუსი ვერ მოგვეყარება. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.